გვექნება ახლა Skype-ი ჩართო არა სპეციალურად განხორციელდება ხოლმე ჩვენს მომავალ გადაცემებში. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება განათლების საერთაშორისო ცენტრი და ცენტრის ამოსრულებელი დირექტორი ქალბატონი ნინო ჭელიძე. ეს საუბრობს ძალიან მნიშვნელოვანი მედია პროექტის შესახებ, როგორც ჩვენთვის ცნობილია. მოგესალმებით. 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 ქალბატონო ნინო, პირველ რიგში დიდი მადლობა ჩართვისთვის და გითხარით ძალიან მოკლედ ჯერ თავსართი, ასე ვთქვათ, რა პროექტია საუბარი და შემდეგ უკვე შევიდეთ დეტალებში. მოგესალმებით და უპირველესად კომუნიკატორს გიულოცოთ ახალი ფორმატით გასვლას. რაც შეეხება განათლების საერთაშორისო ცენტრს, ჩვენს გვაქვს სიახლე, ეს არის საჯარო მოხელეთა, უბრალოდ საჯარო სივრცეში დასაქმებულ პირთათვის კვალიფიკაციის ამაღლებისა და გადამზადების პროექტის ფარგლებში მედია ტრენინგი. რას ნიშნავს მედია ტრენინგი? ეს არის თემატური ტრენინგი მედია სპეციალისტებისათვის, ვინც როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის, ასევე ჟურნალისტები, ასევე ხალხი, ვინც კონკრეტულად მუშაობს საგანმანათლებლო პროგრამების შექმნასა და განხორციელებაზე და საზოგადოებასთან მიტანაზე. ეს არის იმ ხალხისთვის, იმ მედია სპეციალისტებისთვის, ვინც დაინტერესებულები არიან ამ კონკრეტულ შემთხვევაში უმაღლესი განათლების პრობლემატიკით. ტრეინინგი ჩატარდება ბუდაპეშტში, ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის ბაზაზე და ძალიან საინტერესო მოდულს გვთავაზობს თვითონ ტრეინინგი, რამდენადაც შედგება როგორც სალექციო საათებისგან, ასევე პრაქტიკუმებისგან. სალექციო საათები მოუყვება მედია სპეციალისტებს იმის შესახებ, ზოგადად თუ რას ნიშნავს, უბრალოდ დაწყებული ზოგადიდან თუ რას ნიშნავს ბოლონიის პროცესი და ასევე იმდენად დეტალებში შევა, როგორც არის თქვა, რატო ბოდიშს ხდით და ჩაგეჭრათ, რატო შეირჩა უნგრეთი, გამოცდილება აქვს ამ კონკრეტულ ამ სფეროში? ბევრი სხვადასხვა ასპექტის გამო, ერთ-ერთი ის არის, რომ ჩვენი ძალიან დიდი ხნის პარტნიორები არიან, ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტს აქვს კონტაქტი ძალიან ბევრ საინტერესო საერთაშორისო ორგანიზაციასთან, მედია კომუნიკაციის დეპარტამენტი მათთან წამყვანი არის. ზოგადად უნგრეთის მაგალითი არის ძალიან საინტერესო, რამდენადაც რამდენიმე წელია შეიცვალა პრესის მესაკუთრე უნგრეთში და მათ შორის მოხდა ძალიან დიდი ჩარად გატარდა ძალიან დიდი განათლების რეფორმა. ასე რომ საინტერესოა როგორც პარალელებისთვის, ასევე საინტერესოა იმის გამო, რომ უნგრეთი ძალიან ადვილი მისადგომი არის ძალიან ბევრი უცხოური კომპანიისათვის და უცხებისათვის და შესაბამისად ბევრი სტუმრობს ხოლმე უნგრეთს როგორც ვიზიტორი. გასაგებია. ქალბატონი, ჩვენთვის ცნობილი არის, რომ შეზღუდული არის იმ კანდიდატების რაოდენობა, რა თქმა უნდა, როგორც ნებისმიერ კონკურსში, ვისაც წაიყვანთ უნგრეთში და ვისაც ექნება შესაძლებლობა გაიაროს ეს ტრენინგი. რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი შერჩევისას? ანუ როგორი აპლიკაციები ჩაითვლება, როგორც ძლიერი აპლიკაციები დარწმუნებული ვარ მაყურებელ საინტერესებსას? მოგახსენებთ, რომ ამ ეტაპზე სულ 25 მონაწილე შესაძლებელია შეერჩეს ტრენინგზე. საინტერესო იქნება სწორი შეჯერება აი ამ ჯგუფისა, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტები, ასევე ჟურნალისტები, პროგრამის პროდიუსერები. ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ შეიქმნას ერთი ჯგუფი, ერთი კლასტერი იმ ხალხისა, ვინც შემდგომში განათლების პრობლემატიკას გააშუქებს საქართველოში. ექნება სწორი მიმართულება, იქნება ეს კონსტრუქციული კრიტიკა თუ იქნება ვთქვათ შემოქმედებითი მიდგომა, ყოველ შემთხვევაში რაღაცა საინტერესო ერთიანი ხედვა ჩამოყალიბდება ამ ჯგუფში. რაც შეეხება ძლიერ და სუსტ აპლიკაციას, პირველი ამოსავალი მომენტი უნდა იყოს ის, რომ ამ შერჩეულ კანდიდატებს უნდა ქონდეთ რაიმე გამოცდილება განათლების გაშუქების სფეროში, ან განათლებაში მუშაობის სფეროში. მეორე სამუშაო ენა არის ინგლისური. ინგლისური. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. მე შემიძლია გითხრათ, ანუ საიტის მისამართ, სადაც ხდება ამ აპლიკაციების რეგისტრაცია, ეს არის iec.gov.gr, შეგვიძლია ვანახოთ და მიიღეთ მონაწილეობა და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ახლა უნდა გავიდეთ სანაცვლოდ ჭრაზე და სულ მალე დაბრუნდებით. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.